ჩემი მორდუ აფხაზეთში იზრდებოდა თარბებთან. ბადესა შლიდა და შვილდისრით ტყეში ნადირს არბევდა. ხვიჩას აზრდიდნენ აფხაზები, ჩაუქათ და რაინდად. ბეჭზე ორბი შეუფრინეს. ურაიდა რაიდა. გადიფრინეს ყრმობის წლებმა და აფხაზურ მეგრულით. ცხრა ლამაზმა ცხენოსანმა გადმოტოპა ენგური. რა პატარა ხარ? ალბათ ცრემლს თუ აღემატები. და რამდენ სიმწარეს და სიხარულს იტევ მანდ? აფხაზეთში დაგვიგია კაკანათები, აქ კი საფარში ვუჯექით ჩიტებს. ძიძიშვილობენ წინაპარი სახლი კაცები და მხარზე ეჯდათ ერთი ჭინკა და ანგელოზი. ქორი წიწილას აფხაზეთში თუ იტაცებდა, ჰაუ ჰაუო. გვიყვირია სამეგრელოში. ჩვენს მონადირეს აჯავრებდნენ თქვენი ჩხიკვები. ბევრჯერ ეგ თხებიც ჩვენს ქარჩახებს რქებით ეკიდათ და მორდუ აქეთ თუ როდესმე დააცხიკვებდა ხვიჩას სიცოცხლე ეძახოდნენ აფხაზეთიდან ერთ ცას, ერთ ჰაერს, როგორც უნდათ როდი ვაფასებთ. ერთი მამალი აღვიძებდა ოდიშ აფხაზეთს. ხვიჩა რომ მოკლეს ბრანდენბურგთან 45-ში თურმე აფსკრილის ლექსს მღეროდა. ლექს სათაყვანოს. შავი ქაღალდი მამამ ძუძემ მოფშუნიტა მუჭით. ძიძის კივილმა შეძრა მთელი სამურზაყანი. ო აფხაზეთო, ბევრი კარგი მოყნის გამდენო. ამორძალი ხარ, მკერდმოჭრილი უსაქართველოდ. მაგ ტკბილ კალთაში თავს ჩაგიდებ და გავყუჩდები ლოცვით, მადლობით, აღსარებით მითხრთის ტუჩები. ეგ დავალკავი, ეგ მანდილი მოიშირიფე, არ დამემდურო, არ მიწყინო შენი ჭირიმე თუ მორდუსავით ვერ მოგხედე, ვერ მოგიკითხე. მუდამ შენთან ვარ, შენკენ მიხმობს ფიქრი დღითი დღე, შენს კალთას ազდის თაფლის სუნი, ირმის რძის სუნი. ყრმობის ზღაპარო, მართლაც ზღაპრულს ვებეც ისურვებ. ოდიში ვარ, ქორწილში ვარ, ცხენს ვაჭენებ ჰაიდა, ოდოიას გადმოუხდა ურაიდა რაიდა, ჩანს ანტიკურ არფასავით აივნების რიკული, ზედ სიმებად ლერწმებია და სხივები ცისკრული, წაიყვანეს თამარ ქალი აფხაზეთში ლილეო და მოწამე ხარ შენ საქართველო, ერო ფეხბედნიერო და ჩანს ოდებზე კოლხთა ღერბი, ღერბი სიმინდჯიქური და აფხაზურ ცხენის ნალი ავგაროზად მიკრული.